მაღალმთიან დასახლებებში სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამაში განაცხადების მიღება დასრულებულია. პროგრამის ფარგლებში მოხმარებელთან მხრიდან ამჯერადაც მაღალი აქტივობაა დაფიქსირებული. რამდენიმე განაცხადი შევიდა პროგრამის დაწყებიდან დღემდე, რამდენმა ბენეფიციარმა ისარგებლა თანადაფინანსების კომპონენტი. დეტალებით ქრისტინე გამთენაძე გვერდება ბიზნეს პარტნიორის ეთერში. მაიკო, გამარჯობა. მაღალმთიან დასახლებებში სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში განაცხადების მიღება გუშინ დაიწყო და მაღალი მოთხოვნით გამომდინარე პროგრამის 5 მილიონიანი ბიუჯეტი 20 წუთში ამოიწურა. ბოლო მონაცემებით სოფლის განვითარების სააგენტოში 57 განაცხადი შევიდა. სააგენტოში აცხადებენ, რომ ინფორმაციის დამუშავების შემდეგ შესაძლოა განაცხადების ნაწილი დახარვესდეს და შესაბამისად უწყება განაცხადების მიღებას გამოთავისუფლებული ბიუჯეტის ფარგლებში გააგრძელებს. დღეს მდგომარეობით პროგრამის ფარგლებში სახელმწიფოს მიერ 9 მილიონ ლარზე მეტით 114 ბიზნესი იდეა დაფინანსდა. პროგრამის ფარგლებში თანადაფინანსება ერთ პოტენციურ ბენეფიციარზე შეადგენს 30,000 ლარს და არა უმეტეს 100,000 ლარს. როგორც სააგენტოში აღნიშნავენ, პროგრამის მიზანია ხელი შეუწყოს მაღალმთიან დასახლებებში კერძო სექტორის განვითარებასა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. გადაწყვეტილებების შესაბამისად, რომელსაც არაუგვიანეს ამ კვირის ბოლომდე უკვე მივაწვდით ჩვენს ბენეფიციარებს, თუ გამოთავისუფლდა ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, გონიურული ბიუჯეტის ფარგლებში გავხსნით ახალი განაცხადების მიღების შესაძლებლობას. მომდევნო კვირიდან უკვე ამას ვაცნობებთ ჩვენს პოტენციურ ბენეფიციარებს. 2023 წლიდან ვახორციელებთ ჩვენ ამ პროექტს. პირველი ბიზნესები შეიძლება ითქვას, რომ ახლა მთავრდება და აი საბოლოო ეტაპზე ახლა გადადის და უყურებთ. შეიძლება ითქვას, რომ ყველა პროექტი 95% დაახლოებით პროექტების დაასრულეს ბენეფიციარებმა, რაც ჰქონდათ დაგეგმილი, ეს რა თქმა უნდა დადებითი მაჩვენებელია, უკვე ბიზნესის ოპერირებას როგორ მოახდენენ, ამას მომავალი გვაჩვენებს. მაღალმთიან დასახლებებში სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამით ფინანსდება როგორც სასოფლო-სამეურნეო, ასევე არასასოფლო-სამეურნეო საქმიანობები, შემნახველი გადამამუშავებელი საწარმოები, მარნები, მცირე საოჯახო სასტუმროები და კვების ობიექტები. ფერმერთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მაღალმთიან დასახლებებში ბიზნესის დაწყებისა და განვითარებისთვის არაერთი გამოწვევაა, მათ შორის კადრების დეფიციტი და გაუმართავი ინფრასტრუქტურაც პრობლემაა, რაც განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის მიმართულების განვითარებას აფერხებს. შესაბამისად პროგრამაში ფერმერები ნაკლებად აქტიურობენ. ნაკლებად აქტიურობს სოფლის მეურნეობის სექტორი, რამდენიმე გადამამუშავებელი საწარმოს, ასე ვთქვათ, დაფინანსება მოხდა და იმედი გვაქვს ეხლაც იქნება ამ მიმართულებით, თუმცა ძირითადად მაინც უფრო ტურიზმია ამ მიმართულებით, რადგან მაღალმთიან რეგიონებში ბევრი გამოწვევაა იმისთვის, რათა სოფლის მეურნეობის, ასე ვთქვათ, გადამამუშავებელი საწარმო იყოს წარმატებული. მოგესალმებათ, რომ ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის მიწოდების, ნედლეულის მიწოდება, გზები, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ზოგადად მობილობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად რეგიონებში, რომ განვითარდეს მსგავსი საწარმოები. ამიტომ უფრო მეტად ტურიზმი სჭარბობს. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი პროგრამები, რომლებიც ბიუჯეტით არის შეზღუდული, იწვევს იმას, რომ ძალიან მალე ხდება თანხის ათვისება. ამ პროგრამის ფარგლებში მიმართულებები საკმაოდ მრავალფეროვანია. ყველაზე მეტი მოთხოვნა მაინც უფრო მეტად გასული წლების გამოცდილებით არის საოჯახო ტიპის სასტუმროებზე, თუმცა საკმაოდ მრავალფეროვანი არის მოთხოვნა საოჯახო ტიპის მარნები, სხვადასხვა ტიპის გასართობი ობიექტები, კვების ობიექტები, ასე ვთქვათ, არასასოფლო-სამეურნეო ბიზნეს მიმართულებების პროექტები საკმაოდ მრავალია. ყველაზე აქტიური არის რაჭის რეგიონი ამ შემთხვევაში. თუ სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით, ასე ვთქვათ, რაჭის რეგიონი არ არის ისეთი აქტიური, ამ მიმართულებით ამ მაღალმთიან პროგრამაში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური არის რაჭის რეგიონი, სხვა დანარჩენი რეგიონები შეიძლება ითქვას, რომ უფრო თანაბრად მონაწილეობს. მე შეგახსენებთ, რომ მაღალმთიან დასახლებებში სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამაში განაცხადების მიღება ჯერ კიდევ 2023 წლიდან დაიწყო და პროგრამა 2023 წლიდან ამოქმედდა. ამ პროგრამის მიმდინარე წლის ბიუჯეტი კი 5 მილიონი ლარია. ძალიან დიდი მადლობა ქრისტინე გამთენაძე, საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის ეთერში.